გამარჯობათ. ხრაშუნები, ჩემო ძალიან კარგებო. მე დღეს ვაკეთებ პიცას. მაქვს ძიძგორის ფენოვანი ცომი. ეხლა გამოგვივა ძალიან გემრიელი პიცა. ბავშვებმა მთხოვეს დღეს პიცა, შემიკვეთეს დილიდან, სანამ ბაღიდან სკოლიდან მოვალთო და გვახვედრეო. და ეხლა ვაკეთებ. ამ 800 გრამიან ცომისგან გამოგვდის 2 ცალი გემრიელესი უხრაშუნესი პიცა. ვისაც არ გაუსინჯავს ჯერ პიცა ფენოვანი ცომისგან, აუცილებლად დასინჯეს. დავაყაროთ ცოტა ფქვილი, სულ ცოტა. მომზადებული მაქვს ფქვილი, მაიონეზი და კეტჩუპი ერთად უნდა შეურიო ახლა. დასასმელად კალბასი და სოკო დაჭრილი, კონსერვირებული. დაჭრილი წითელი და მწვანე ბულგარული და პომიდორიც ასევე დაჭრილი. რა თქმა უნდა, ზემოდან მოსაყრელად ყველი. ეს გავყოთ ახლა შუაზე. იმიტომ რომ ზუსტად ნახევარი დაგჭირდება. ეს მანამდე გადავდოთ. გადავდოთ მანამდე მეორე. იმიტომ რომ ცოტა მერე დაგჭირდება, ცოტა მოგვიანებით გავაკეთებ ბავშვების მოსვლამდე. ვინც ხშირად მიყურებს და ალბათ უკვე იცით, რომ მე ცომს ვაბრწყელებ ჩიქით. იმიტომ რომ ასე უფრო მიმარტივდება და ასე უფრო მომწონს მე. ცომის გაბრწყელება. რახან ყველაფერი უკვე დაკოტმაძებული მაქვს, ახლა ძალიან მალე მომზადდება ეს ყველაფერი. შეიკუმშება ეს ცომი მერე ჟარონაზე. თუ ზედმეტები დაგჭირთ, მოაჭერით, მე მჭრი დავუშვათ, მერე ვყინავ და სხვა რაღაცებში ვიყენებ მერე. ეს დაყინულები მერე ბევრი რომ იგროვდება, მერე დავუშვათ, ვაბრწყელებ, შაქარს მოვაყრი და ჩვეულებრივი ძალიან გემრიელი ხრაშუნები გამოდის მერე. მეგონი ყურებს ეძახიან თუ არ ვწდები, მაღაზიებში ხშირად მინახავს. ასეთი უბრალოდ ფენოვანი ცომი მოყრილი შაქრით, მეტი არაფერი. ეხლა ეს უკვე მზად არის. ამასაც გადავდებ თეფშზე. მაიონეზი და კეტჩუპი ეს ერთად მოურიოთ. ვისაც მარტო მაიონეზი უყვარს, მარტო მაიონეზი წაუსვით, ვისაც მარტო კეტჩუპი უყვარს, ზოგი მაიონეზი ზემოდან ადევს, მე ესე არ ვაკეთებ.
ვიღებ სუნელებიან კეჩუპს და უშუალოდ შაშლიკში რო აწერია. და მაიონეზს და მაგით ვაკეთებ. უფრო ესეთი რაღაცნაირი გემრიელი გამოდის. ეს რეცეპტი უკვე ბევრჯერ ჰქონდა დადებული სხვათა შორის, მაგრამ ვინც ახალი გამომწერი ხართ, შეიძლება არ იცოდეთ. და ამიტომ თქვენს უყურეთ, მე მგონი ყველას მოგეწონებათ. ნამდვილად ისეთია, რომ ყველას მოსწონს. ასე ჩემოკარგებო, ახლა პირველ რიგში ვადებ პომიდორს აქა-იქა. ჩემი ოჯახის წევრებიც ძალიან მოყოფილი არიან ამ რეცეპტით, ყველას უყვარს. ირაკლის და ბავშვებს განსაკუთრებით და რაღა დაგიმალოთ მეც ძალიან, თუნდაც ყავასთან, თუნდაც ჩაისთან არის უგემრიელესი. ასე რომ მიყვარს ასე ბავშვებს, რაც უხარია იმის გამზადება. კონი საყმარისია, ახლა დავალოთ ძეხვი. შეგიძლიათ ნებისმიერი იხმაროთ, მე მაქვს საექიმო. შეგიძლიათ შებოლილი იხმაროთ, ეგეც ძალიან გემრიელია. ამასობაში უკვე ქურა ცხელდება და უკვე ცხელია მგონი საკმაოდ. ისე გავაკეთებ, რომ მეორე პიცასაც ეყოს და არ დავაკლო ნამდვილად. საკოს მოვაყრი. ბებოს არ უყვარს სოკოთი, იმიტომ ჩემს დედამთილს იმიტომ დავტოვებ ერთ ნაწილს სოკოს გარეშე. ლამაზია, რა თქმა უნდა, ეს თქვენი ნებაა, როგორც ქნებავთ, ისე გააკეთეთ. და ახლა შევდოვუცებ ქურაში ყველი, უკვე ბოლოს უნდა მოვაყაროთ. ჯერ არ უნდა ყველი, სულ ბოლოს. ახლა რაც უნდა კიდე, რაც ამ ხელოვანი ცომია და აიწევა ჩანგრით, ესე გავსვიტოთ პატარ-პატარებად. ესე პატარა ნახურებები გავუკეთოთ, რო არ აიციოთ. შევდგათ ახლა ქურაში 180 გრადუსზე, სადღაც 20 წუთი საკმარისი იქნება. გამზადებამდე 2 წუთით ადრე მოვაყაროთ ყველი, რომ ცოტა დაადნეს და ექნება. ეხა დავებოდოთ. აბა ნახოთ ახლა რა სტადიაზეა. მე მგონი ზუსტად ისეა, რომ აი ცოტა გააკლდა. აი თითქმის მზად არის უკვე. შეხედეთ, უკვე ფერი შეიცვალა ცომაც. კარგი ხრაშუნა იქნება. ეხლა დავაყაროთ ყველი. ყველი აიღეთ ნებისმიერი, როგორც თქვენ მოგწონთ.
ყველგან თანაბრად მოაყარეთ. Сул рагат 2 წუთი გავინდა. Да იქნება მზად ეს ჩვენი გემრიელობა. ძალიან ძალიან გემრიელი გამოგვიდა. დავაყარეთ. აგერ ჩავდგათ. ზუსტად 2 წუთიც და მზად არის. დაველოდოთ. 2 წუთიც. გავიდა 2 წუთიც და აბა ნახოთ რა გამოგვიდა. ძალიან გემრიელი, ცუდია რომ სულს ვერ გძნობ. ისეთი გემრიელი სულელი აქვს, დაგიჟდები. ახლა დავჭრათ და მივიწყოთ. ახლა დავჭრათ. და გემრიელად მივიწყოთ. ხრაშუნა მე ისე მიყვარს ფენოვანი ცოლის პიცა. ხრაშუნა და გემრიელი. ჩემოკარგებო, დაუჭერი და ეხლა ყავას დავისხავ და გემრიელად მივირთვე. ასევე გაამზადეთ და გემრიელად მივირთვით და გაახარეთ თქვენი ბანარები. რა თქმა უნდა, გიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი და აქ დაბლა იქნება კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც აუცილებლად არ უნდა გამოტოვოთ. დააწყებთ და უყურეთ. და რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ ბევრს გამოაწერინეთ ჩვენი არხი დროებით. მიყვარხართ ძალიან კარგად.